როგორც წინა ვიდეოში დაგპირდით, მოდით ვნახოთ რა ფერის მიღება შეიძლება ამ ორი ფერის შერევით. კომენტარებშიც გაიშლე რა სწორმა პასუხმა. აი ასეთი ულამაზესი ზეთისხილის ფერის მიღება შეიძლება ყვითლის და ცოტაოდენი შავის შერევით. ეს კი ჩვენი ყვითელი ფერის პალიტრა. სხვადასხვა ფერების და თეთრის დამატებით. მოდით დღევანდელ ვიდეოში ვნახოთ წითლის კომბინაციები. წითელის და ჟოლოს ფერის შერევით. ვნახოთ რა ფერს მივიღებთ. დიდად არ განსხვავდება მე მგონი ვიდეოში წითლისგან, მაგრამ სრულიად განსხვავებული ფერია. ვნახოთ წითლის და ყვითლის შერევით რა ფერს მივიღებთ. მე წითელს შევურიებ ცოტაოდენი შავი. ესეთი მოშინდისფრო ტონალობის წითელი მივიღეთ. ეს არის ჩვენი წითლის და ჟოლოს ფერის კომბინაციები. ვიდეოს დასასრულს ვაპირებ წითელ მარციპანს შევურიო მწვანე და თუ იცით რა ფერს მივიღებთ ამ კომბინაციით, დამიწერეთ კომენტარებში, ფერს კი შემდეგ ვიდეოში გაჩვენებთ.